განათლების მინისტრი საზაფხულო სამუშაოების პროგრამით დასახმებულ სტუდენტებს შეხვდა. თელავის უნივერსიტეტის ისტორიისა და არქეოლოგიის ფაკულტეტის 20-მდე სტუდენტი სოფელ მელაანში მიმდინარე არქეოლოგიურ გათხრებზეა დასახმებული. ექსპედიციაში სტუდენტები კვლევებს გეოფიზიკური და ციფრული აზომების აპარატურით ატარებენ, რაც აღმოჩენის თანამედროვე სტანდარტებით შესწავლის საშუალებას იძლევა. სულკახეთის რეგიონში საზაფხულო სამუშაოების პროგრამის ფარგლებში 800-მდე სტუდენტია დასახმებული. უაღრესად საინტერესო სამუშაო აქვთ ამ სტუდენტებს. ისინი სწავლობენ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში, თელავის უნივერსიტეტში, ისტორიულზე, არქეოლოგიის მიმართულებით. ეს გათხრები დაიწყო დაახლოებით რამდენიმე დღის წინ და ვიმედოვნებ, რომ ძალიან მალე ეს ბავშვები საინტერესო აღმოჩენის მოსწრეები გახდებიან. ჩემი აზრით ამ სტუდენტებს ყველას უფრო გაუმართლა, ყველა საინტერესო სამუშაო შეხვდათ. ახლა ესენი არიან კათხებზე ძალიან საინტერესო ძეგლის ჩვენ ძალთავის 15 საუკუნის სამოცულო სავარაუდოდ ძალიან ბევრი იყო აღმოჩენილი 60-იან წლებში და ახლა განახლდა ზუსტად ამ საზაფხულო დასაქმების პროგრამის მეშვეობით, ვინაიდან ეს დიდი ადგილი არის, შეიძლება ბევრი მუშახელი. ეს სამარჯობის მეშვეობით გაგრძელდა, რომელიც აგვისტოს 23-მდე გასტანს. ეს არის ჩემთვის პროფესიული პრაქტიკა და ვეცდები მომავალ წლისთვისაც გამოვიყენო სამარჯობის ეს პროექტი, რომელიც ძალიან დიდ შანსს მაძლევს.